საღამო მშვიდობისა, ლოტოს მოყვარულნო, ონლაინ პლატფორმა 19 საათი და 45 წუთი შესრულდა და საქართველოს ეროვნული ლოტარეა მზად არის ინტერნეტით მოგაწოდოთ მორიგი გათამაშების პირდაპირი ეთერი, რაღა თქმა უნდა. მეგობრებო, 1720 წელს დაიბადა ქართლ-კახეთის მეფე, ერთ-ერთი ყველაზე გამოჩენილი ისტორიული ფიგურა საქართველოში, ერეკლე მეორის დაბადების დღეა დღეს, მეგობრებო, და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით რა დავიწყოთ, კი ბატონო, დავიწყოთ. თქვენ მითხარით და მე აქ არა ვარ თითქმის ყოველ დღე. მოკლედ, ლოტო 5 35 ოქროს ბურთის 2574 ტირაჟს ვიწყებთ, 191 000 ლარზე ავიდა ჯეკპოტი და 8000 ლარს მიუკაკუნა მეორე კატეგორიამ. დღეს პარასკევია, ორი ლოტოს ამბავია და აბა ვნახოთ იქით და აქეთ რა მოხდება. 3 2 1, აბა ჰე. ლიხსიქით და ლიხსაკეთ ლატარია გიყვარდეთ. გურმანლებმა მაინც ლექსიასი გადავაკეთებ. მოკლედ, მეგობრებო, ჩვენი ონლაინ ეთერის დასრულებისთანავე 1 საათში ზუსტად რუსთავი 2-ზე 6.42-ის მორიგი ტირაჟი გელოდებათ. 560 000 ლარზეა მე მგონი გასული უკვე ჯეკპოტი და 230 შეიძლება 10 და კიდევაც მეორე კატეგორია. და ჩვენთან ნახოთ აბა რა მოხდება დღეს. მე მგონი ერთიანია. ესე ბანალურად დაიწყო დღეს ლოტოტრონმა და პირველი ბურთი ჩამოგორდა ერთიანი, 2574 ტირაჟი გაიხსნა, პირველი ბურთი ერთიანი, მეორე ბურთი ორიანი, მესამე ბურთი სამიანი, აუ, საწავსულა ეს მეორე ბურთი. კარგად ესე იგი იბრძოლა და 29 თქვა დღეს მეორე ბურთი მე ვიქნებიო და ჩამოგვიგორდა 29, მეგობრებო. მესამე ბურთს ველოდებით და ოქროს ბურთს თხოვოთ, ხო, ოქროს ბურთო. ეი, ოქროს ბურთო. 191 000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გვინდა რომ გავათამაშოთ. ოქროს ბურთმა არ შეისმინა, შეისმინა რვიანმა, მეგობრებო, და ჩამოგვიგორდა ეწ უსასრულობა და მესამე ადგილი დაისაკუთრა საბოლოო კომბინაციაში. მეოთხეს ველოდებით. მეოთხეს ველოდებით მაგარია. შულს რო ველოდებით, რომელს ველოდებით? მეოთხეს ველოდებით. აი მეორეს ვინც ელოდება, ჩამოგორდა ორიანი, მეგობრებო, და ოთხი ბურთიდან სამი ციფრებში ვართ. საინტერესო ამბავი. აბა, რა იქნება ბოლოს? აბა ჰეი! იუჰუ! ვა! ხუთი ბურთიდან ოთხი ციფრია, მეგობრებო, ბოლო ბურთი არის შვიდიანი. 2574 ტირაჟია, ესეთი ამბავი დასრულდა და გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია, წავიდა ერთხმად 1 29 8 2 და 7. 1 29 8 2 და 7, იშვიათად ხდება ხოლმე ასეთი ამბავი, მაგრამ ასია ხოლმე. ველოდებით შედეგებს, ჯეკპოტი დღეს ვერა, ოქროს ბურთს დღეს ზინავს ამ ყურებში გაკეთებული ბამბები და არ ესმოდა. ნახოთ აბა იქნებ მეორე კატეგორია გათამაშდეს, მანამდე ლოტო.g, მეგობრებო, თუ უკვე დარეგისტრირებული ხართ და 6.42-საც გამოკრავთ ხოლმე ხელს, შეგიძლიათ კიდევ მოასწროთ და დღევანდელი გათამაშების ბილეთი ონლაინ შეიძინოთ და თუ 5.35 გიყვართ ოქროს ბურთი, იქ ყოველდღე ვართ ჩვენ, ასე რომ 884 გამარჯვებული, მთლიანად მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში სამმა თქვენთაგანმა იმარჯვა დღეს, ასეთი ამბავი იყო დღევანდელ საღამოს. 6.42 გელოდებათ რუსთავი 2-ის ეთერში ზუსტად 1 საათში. მე იქით კვირას დაგიბრუნდებით, აბა ყველას მოგება.